თუ არა, ანთებს შუქს და ყველასთან მოდის, ყველა ოთახს შემოიulis, ჩაგვეხუტება ყველას სათითაოდ და მოგვიგორდება დებს, ძმებს, დედას, მამას. ეს არის მისი საყვარელი დილის ტრადიცია. ყოველი დღე საოცარია მასთან გაღვიძება, მთელი დღის გატარება და შემდეგ უკვე რო აღმოვაჩენ, რომ კიდევ რაღაც ახალი მოხდა ამ დღეს მის ცხოვრებაში, ახალი აითვისა. ეს არის ჩემთვის ძალიან თან სასიამოვნო გაოცება. გაბრაზებას საერთოდ აზრი არა აქვს, იმიტომ რომ მაინც ყოველთვის თავისი გაქვს. თუ არ უთხარი ძილინებისა ტკბილი ძილი.